რიონის ხეობაში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით სახალხო დამცველი განცხადებას ავრცელებს. Ომბუდსმენი მოუწოდებს შინაგან საქმეთა სამინისტროს დაუყოვნებლივ მისცეს აქციის მონაწილეებს მათ მიერ შეთავაზებულ ალტერნატიულ ადგილზე შეკრების გაგრძელების შესაძლებლობა და საზოგადოებას მიაწოდოს დეტალური ინფორმაცია სოფელ ნამოხვანში მისასვლელი გზების გადაკეტვის მიზეზებისა და ხანგრძლივობის შესახებ. Ომბუდსმენი აცხადებს, რომ კარვების დაშლის თაობაზე მიღებული გადაწყვეტილების კანონიერებას დამატებით შეისწავლის. Konstitutsiit garantirebuli uplebebidan gamomdinare shekrebis tavisuflebashi dausabutebeli charevis tavidan atsilebis miznit sakhalkho damtsveli mouzodeb shinagan sakmeta saministros dauqonobliv miecet aktsiis monatsileebs mat mier shetavazebul alternativul adgilze shekrebis gagrdzelebis shesadzlebloba kholo tu agnishnulze arsebobs dasabutebuli uari sapudzveli aktsiis gagrdzelebistvis gamoiqot alternativuli adgilis sasurveltan akhlomdebare lokatsiaze romlis adgildebareobats ars ar daukargavs mokhalaketa თავშეყრის მიზანს. Სახალხო დამცველის აპარატი აგრძელებს ბოლო პერიოდში და დღეს რიონის ხეობაში მიმდინარე მოვლენების და შესაძლო უფლება დარღვევების დეტალურ შესწავლას, რომლის შედეგებსაც დამატებით აცნობებს მოსახლეობას ნათქვამია განცხადებაში.